Ხმა ჩვენი მომავალია გიორგი მარგველაშვილის ინიციატივით განხორციელებული პროგრამა დასრულდა. შემაჯამებელი ღონისძიება პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა. გიორგი მარგველაშვილმა კამპანიაში ჩართულ ახალგაზრდებს უმასპინძლა და არჩევნებში მათი ჩართულობის მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. შეგახსენებთ, პროექტ „შენი ხმა ჩვენი მომავლის“ ფარგლებში პრეზიდენტმა შეხვედრები ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებში გამართა და ახალგაზრდებს პირადად გააცნო და ესაუბრა არჩევნებში მათი ჩართულობის მნიშვნელობაზე. თქვენ ამ ერთი თვის განმავლობაში ასობით და ათიათასობით ადამიანს დაანახეთ, რომ პოლიტიკა არ არის ნეგატივი, რომ ეს არ არის ერთმანეთთან დაპირისპირება, რომ ეს არის ხვალინდელ დღეზე ზრუნვა, რომ ეს არის ფიქრი იმაზე, როგორ უნდა უკეთესი იყოს სამშობლო და საქართველო. თქვენ დაანახეთ ის, რომ ეს შეიძლება იყოს რომელიმე პარტიის ხარდაჭერის გარეშე, უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები. თქვენ გაახსენეთ ყველას ის, რომ მთავარი მამოძრავებელი ძალა ჩვენი პოლიტიკის არის ხალხი და რომ ძალა და ძალაუფლება, ისე როგორც ჩვენ კონსტიტუციაში წერია, არის საზოგადოებაში და ხალხში.